მეგონა შოთა გამინაცკენდა. მე მეფე თამარი, მემკვიდრე გიორგი მეფისა. მეფეთ მეფე და დედოფალთ დედოფალი. მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შირვანთა და შაჰანშაჰთა და მბრძანებელი ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა. დიდება ამა სამყაროსა და სარწმუნოებისა. მახველი მესიის მოვლენილი. გაგელმა მოიტანა ამბავი სოსლანის ჭოჭმანისა. გაზრდილმა გული აიცრუაო. ვითა პატრონსა ქვეყნისა, უნდა მეზრუნა დარწმუნება სოსლანისა. არჩევანი არ მქონდა, უნდა გამეჩინა შვილი სოსლანისა. თუ უფლის ნებით ქალი დაიბადებოდა, ძე დარჩებოდა ვითა მემკვიდრე ტახტისა. თუ უფალი მაჩუქებდა მეორე ძესას, სამეფო კანონით ტახტის მემკვიდრე უფროსი ძე იქნებოდა. ვუთხარი სოსლანსა, თუ ქალი დაიბადება ასული იქნება მეფისა. თუ ძე იქნება, მამა იქნები მეორე უფლის ცულისა. შენი მემკვიდრე მუდამ იქნება მეფის კარსა. თუ უფალმა ინება, შესაძლოა ტახტი ერგოს თქო. ასე შევძელი სოსლანის დარწმუნება. ვუთხარი დანარჩენი მივანდოთ უფალსა. დაიბადა ასული. დავარქვი რუსუდანი სახელი ჩემივე მამიდისა, 1193. მთავარი პირობა, საიდუმლოს შენახვა. სოსლანი იცავდა თავისივე სიტყვასა. გაგელმა შემომითვალა, ძველებური შემართება დაუბრუნდა ჩემივე გაზრდილსა. ასე მგონია ეშმაკს დაამარცხებსო. მეგონა შოთა გაანაწყენა მეორე შვილის დაბადებამა. მივედი ვარ ძიასა. ვიხმე შოთა. მიმძიმდა ქალსა ხილვა ერთგული კაცისა. ვიცოდი ფასი ერთგულებისა. ვიცოდი ფასი ნდობის დაკარგვისა. ვითა მეფესა მაწვა ტვირთი ჩემივე ქვეყნისა. გავიღე ხარკი მეფისა, ხარკი კაცის ერთგული ქალისა. ვიცოდი ვატკენდი გულსა ჩემივე რჩეულსა. ვიცოდი კაცი იცავდა თავის პირობასა. გულს მიღონებდა ეჭვი ქალისა. ვფიქრობდი, მევე მივეცი საბაბი, კაცი ვეღარ დაიცავს პირობასა. მეგონა მეტყოდა, სოსლანი აურჩევია მეფესა. ვითა კაცსა მევალება ერთგულება მეფისა. ვიცოდი ფასი კაცისა. ვიცოდი ფასი კაცის ერთგულებისა. ვიცოდი ძალა ერთგული კაცისა. ვიცოდი ფასი შოთას ნიჭისა. მეგონა დავკარგავდი კაცსა. ბოლომდე ვენდობოდი ჩემივე რჩეულსა. უშიშრად მეძინა, ვითა ქორი დასტრიალებდა ციხესა. სხვასა ამბობდა წინაგრძნობა ქალისა. არ მიკლავდა იმედსა. მიტოვებდა ნაპერწკალსა. ვიცოდი ჩემივე ნაბიჯი მძიმე არჩევანი ქალისა. ვითა მეფემ გავიღე ხარკი ქალისა. შოთა ვიხმე ვარძიასა, მოვიდა მითხრა, მეფის ხმობამ გამახარა, მინდოდა მალე მეხილეო. უგუნებოდ ვიყავი. ამეკვიატა აზრი, ვერ მოვიშორე. ვფიქრობდიო, ერთგული ვარ მეფისა, არ გამიმეტებს თქო. მერე თვითონვე ვგმობდი ჩემივე უმადურობასა. ვკიცხავდი ჩემივე თავსა. საყვარელ ქალს ეჭვი ვაკადრე თქო. მოვიცილე, დამსდევდა, ვერაფერი მოვუხერხე. მრცხვენოდა. ვით გავუსწორო თვალი მეფესა. ქალის აუგი გავივლე გულსა. მიხაროდა მეფე აყოვნებს მოსვლასა. თურმე მეფეს ბევრად დიდი დარდი ჰქონიაო. ვითა ქალმა მოკრძალემ ერთგული კაცისა მოვიკრიბე ძალა. ვუბრძანე მსახურსა, იხმე თქო. მინდოდა მალევე მომეთხრო. მეგონა შვებას მომცემდა. მერე ეფიქრა კაცსა. ვითა ქალი დაველოდებოდი ჩემივე რჩეულის პასუხსა. მოვიდა. ანაზდად შემომაფეთა თვალი. მომეჩვენა მარიდებდა თვალსა. ვიცოდი ვერავინ მიუტანდა ამბავსა. გული ამოვარდნას მქონდა. მივხვდი ესმოდა კაცსა. მზერა არწივისა ჰქონდა. არ გამოვპარვია. ვითა ქანდაკება გრძნობა გაყინული. ელოდა ხმობის მიზეზსა. ვითა მეფემ მოვახერხე უკუ ვაგდე სისუსტენი ქალისა. ვუამბე ამბავი მიზეზი კაცის ხმობისა. მდუმარედ მოისმინა. მესმოდა ხმა მისივე გულისა. ვითა სამრეკლოს ზარი ჩამესმოდა ყურსა. ხმა ჰგავდა საომრად ხმობასა. მეგონა ვერ აიტანდა გული კაცისა. გაიბზარებოდა, ვეღარ გავიგებდი ხმასა. მეგონა ვეღარ ვიხილავდი ვითა საყვარელ კაცსა. ვუთხარი, ნაბიჯი ხარკია მეფისა. ვითა ქალმა შენ გამოგარჩიე თქო. მადლიერი ვარო, მითხრა. ხმა შეცვლოდა. გულის ბაგაბუგი მესმოდა. მივხვდი წასვლა უნდოდა. მეფის ნებართვას ელოდა. ვუთხარი, ვითა ქალი მოუთმენლად დაველოდები პასუხსა. მინდა იცოდე, შევიმოსები ვითა შენივე ნათესავი, თეკლე. დაველოდები მემკვიდრის გაზრდასა. თუ უფალმა ინება ვითა მონაზონი, მივაშურებ ტაძარსა. ბოლომდე შენი მადლიერი დავრჩები ვითა ერთგული კაცისა. სათქმელი გითხარი. მირჩევნია წახვიდე, ნუღარ დააყოვნებ თქო. მიტრიალდა მეგონა მიათრევდა ტანსა. მომიტევოს უფალმა, ძაგდა ხვედრი მეფე ქალისა. მეგონა ვერ მოერეოდა, მიმატოვებდა ვითა ქალსა. ვერც მე ვიკადრებდი გულგატეხილი კაცის ყოლასა. მერჩივნა მარტო მეზიდა ტვირთი ვითა მეფისა, ვითა პირის გამტეხი ქალისა. ვიცოდი მევე ვიყავი მიზეზი, თუ ბილცი შეერეოდა კაცის წმინდა გრძნობასა. მევე უნდა მეზიდა ტვირთი ჩემივე მძიმე ხარკისა. ვიცოდი ვერ მაკადრებდა აუქსა. ვიცოდი ძალა უძლურია მეფის ვერ მოერევა კაცის გრძნობასა. მერჩივნა ერთგულება საყვარელი კაცისა. მინდოდაუდარდელად დამეძინა მისივე ხელით აგებულ ციხესა. მინდოდა მოუთმენლად დავლოდებოდი ზაფხულსა. მინდოდა მიეტანა ამბავი მაცნესა, მეფე გეწვევა ზაფხულსაო. მინდოდა პირველსა გამეხსნა საცავი, მეხილა ნაყოფი პოეტის ხელისა. მინდოდა მეხილა თვალები დევის მამისა. მინდოდა მხარი მთის გოროზი კაცისა. მთა შევიყვარე შოთას ხათრითა. მინდოდა მესეირნა ჩემივე არჩეულ ჭალასა. ღამე უშიშრად მევლო კვარის ტყესა. მინდოდა ბჭობა მდელოსა, ვითა დარბაზსა მეფისა. მინდოდა მოსმენა მისივე ცხენის ჭიხვინისა, მოვიდოდა, მამცნობდა, მოვიყვანე მხედარი მეფისაო. ვიცოდი კაცი აიღებდა ხელსა, ვერ დაწერდა პოემასა. ვერ დაიცავდა თავისივე მუზასა. არცა გაზრდა ივარგებდა მემკვიდრისა. არ ივარგებდა ხელი გულგატეხილი კაცისა. ვიცი ინატრებდა, ნეტავი დავესაჯე სიკვდილითა გიორგი მეფესაო. ვიცოდი დაკარგავდა, მიატოვებდა თავისივე ციხესა. ვიცოდი ვეღარ დახატავდა მთასა. ვიცოდი აიყრიდა გულსა, გაერიდებოდა ქვეყანასა. ვიცოდი არაბთა მეფემ უწყალობა ადგილი წმინდა მიწასა. ვითა ბერი გაერიდებოდა საწუთროსა. მეგონა დიდი ასპარეზი მივეცი ნიჭსა. მევე დავუხშე კარი ასპარეზისა. მინდოდა მეხილა ნაყოფი მისივე ნატიფი ხელისა. მინდოდა ხილვა მისივე მოხატული ჩანჩქერისა. მინდოდა თვალი მოსიყვარულე მამისა. ხელი ძლიერი კაცისა. მინდოდა მასვე ეკისრა აღზრდა თავისივე მემკვიდრისა. მინდოდა, მსურდა, მჯეროდა, ველოდი.